ჩვენ ახლა ვიმყოფებით ქალაქ თბილისში, კერძოდ საბურთალოს რაიონში და ამ ადგილის კონკრეტული მესამართი გახლავთ ზოცენის 4-ია, სადაც ერთ-ერთი კორპუსის მიმდებარედ ხვდებით ძალიან მაგარ სავარჯიშო სივრცეს, რომელიც შექმნა ერთადერთმა ადამიანმა, ეს გახლავთ ივიკო ერგემლიძე. ეს ადამიანი გახლავთ არაერთი სპორტსმენის ფიზიკური მომზადების მწვრთნელი, მათ შორის აუცილებლად უნდა გამოვყოთ გურამ თუშიშვილი, აუცილებლად უნდა გამოვყოთ საკალათბურთო გუნდი თესეუ და არაერთი სარაგბო გუნდიც. ივიკო ერგემლიძე იქნება დღევანდელი ჩვენი რესპონდენტი და ამ ადგილსაც შესაბამისად სახელად ეწოდება ივიკოს ქეიჯი. შობიდან მომინდოდა რომ მქონოდა რაღაც სივრცე სადაც ვივარჯიშებდი და ბავშვობიდან მე სპორტში ვარ და მინდოდა ჩემი ინდივიდუალური ადგილი სადაც მომემზადებოდი და რაღაცნაირად ბავშვური ოცნებაც ავიხთინე, მაგრამ თავარი მუხტი იყო ის რომ ამ каранტინში რო ჩავჯექით ამ ბოლოს განვითარებული მოვლენების გამო გავგიჟდი სახში ვარჯიშით ონლაინ ვავარჯიშებდი ხალხს და რაღაცა უნდა გამეკეთებინა და გამოვედი გარეთ და დავიწყე აი ამ ტენის კონსტრუქცია დავდგით შენ. მე მეგობრებს დამეხმარნენ ძალიან რა. მოკლედ აი каранტინის პერიოდში შემენთო ესე თქვა და გავაკეთეთ ეს ყველაფერი. მე და თუშო როცა მომზადებოდი სოფლიოს ჩემპიონატისთვის და ევროპის ჩემპიონატისთვის, მაშინ გვიწევდა ხან ვის თხოვდით დარბაზს შეშვებას, ხან ვის თხოვდით და სულ გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა ეს ჩვენი რაღაცა ინდივიდუალური ბაზა, სადაც მომზადებოდით და მადლობა ღმერთს მოახერხეთ ის რომ ეხლა ამ ოლიმპიადისთვის, აი ამ სივრცეში უნდა მომემზადოს გურამი იმ ოლიმპიური მიზნებისთვის, რაც გვაქვს. გურამისთან ერთად ასევე სხვა სპორტსმენებს ვამზადებ, როგორც კალათბურთის ნაკრების წევრებს, ასევე თესეუს მოთამაშეებს და სხვა ნებისმიერი სპორტის მოყვარულებს. გვაქვს კროსფიტის ჯგუფები გარკვეულ საათებში, კვირაში 3-ჯერ მოდიან და ნებისმიერ შეუძლია როგორც სპორტსმენს, ისე არასპორტსმენს უბრალოდ სპორტის მოყვარულს მოვიდეს და მოემზადოს და ივარჯიშოს. გავსი სივრცის შექმნა ჯერ პირველი ნაბიჯი იყო რომ ეს ბაზა შემექნა. შემდეგ რა თქმა უნდა, ანუ თანამედროვე ფიტნესის მოთხოვნები რაც არის დღესდღეობით, ჩვენ ვცდილობთ რომ დავაკმაყოფილოთ ახალი სიტყვა არის გარკვეულწილად ეს საქართველოსში ესეთი სივრცეები და მიმდინარეობა თვითონ როგორც ვავარჯიშებთ და სტილი და მაქვს სურვილი რა თქმა უნდა გავფართოვდეთ როგორც საქართველოს მასშტაბით, ისე თბილისის მასშტაბით და მოხარული და ბედნიერი ვიქნები თუ მომეცემა იმის საშუალება რომ არა მარტო აქ იყოს ივიკოს ქეიჯი, არამედ სხვადასხვა უბნებში და მოემსახუროს ნებისმიერ ხალხს და ნებისმიერ ტერიტორიაზე მცხოვრებ ადამიანებს. ადგილობრივი მაცხოვრებლისთვის შეიცვალა ის რომ ეზოში ანუ შვილები ყავთ, შვილიშვილები ყავთ, ადგილობრივი მაცხოვრებელთა რო გამოდიან და თქვათ მავნეჩვებისგან დაზღვეული არის ბავშვი და ძალიან დიდი მაგალითი და мотиваცია ჩემი აზრით თქვათ იგივე გურამთუშიშვილი რო ვარჯიშობს ეზოში ან ნაკრების წევრი კალათბურთელები, ასევე ჩვენი მეზობლებისთვის ყველასთვის თავისუფალი აქ შემოსვლა და ვარჯიში და ჩემი აზრით უდიდეს მაგალითს ვაძლევთ მომავალთაობას, რომ ჯანსაღი ცხოვრება და სპორტი უმნიშვნელოვანესია მათთვის. ჩემი სამომავლო გეგმები არის ის, რომ დავასაქმო და ჩავრთო რაც შეიძლება მეტი ადამიანი სპორტში და დაინტერესდნენ და მიხვდნენ სპორტის ფასს და მნიშვნელობას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია საერთოდ ჩამრთელობა. მინდა თხმამაღლა თქომი არ გამომივარო თვითონ ფიტნესის მნიშვნელობა ქართულ ხალხმა გაიგოს და მიხვდეს რომ თქვათ ფეშენებელური ტრენაჟორები და დანადგარები არ არის მნიშვნელოვანი, იმდენად რამდენადაც თქვათ ინტელექტი ფიტნეს ინტელექტს გულისხმობ, რომელიც ძალიან უკან გვაქვს ჩვენ თანამედროვე სტანდარტებთან შედარებით და ვცდილობ რომ აი ეს ცოდნა ავამაღლოთ და ხალხის ყურამდე მივიტანოთ რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი ჯანმრთელობისთვის რა. რაც შეეხება რას ვეთყოდი ქართულ ხალხს, ვეთყოდი რომ დაინტერესდნენ ჩაერთონ უფრო მეტად სპორტში, მიხვდნენ რომ სპორტი არის ერთადერთი გზა რომ ცხოვრების ხარისხი გაუმჯობესონ და მოვიდნენ ჩვენთან და არა მარტო ჩვენთან, დაკავდნენ სპორტს.